Ekonomikuri sfero specialistebi saparlamento umravlesobis deputatebs sakutar danapirebs axsenebn. Mesame sektoris da politikuri partiebis tsaromadgenlebis ganxadebit martvelma gundma 4 tsilis ganmalobashi kveqnistvis mnishnelovani ekonomikuri kanon proektebis migeba ver moakherkha. Mizezat ki sakhelisuflebo gundis arakompetentoroba sakheldeba. Ra mnishnelovani kanon proektebi ver an ar miigo mokmedma khelisuflebam. Georgi Mazmishvili syujeti temaze. 2012 წლის მოწვევის პარლამენტის მუშაობის დასრულების შემდეგ ეკონომიკური სფეროს წარმომადგენლები და პოლიტიკური პარტიების წევრები ქართულ ოცნებას ეკონომიკური კანონპროექტების იგნორირებაში ადანაშაულებენ. Არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ბიზნესმენთა და ფინანსისტთა ასოციაციის ანალიტიკოსი ხელისუფლებას თავარ დაპირებებს ახსენებს. ზურაბ კუკულაძის თქმით, საპარლამენტო უმრავლესობამ რეგულაციების დაწესება ვერ მოახერხა ისეთ საკითხებზე, როგორებიცაა ონლაინ სესხები და ონლაინ კაზინოები. 2012 წლის მოწვევის პარლამენტში სერიოზულად იდგა კომპეტენციის პრობლემა, განსაკუთრებით ეკონომიკურ საკითხებთან მიმართებაში. ერთი კომპეტენციის პრობლემა და მეორე ლეგიტიმაციის პრობლემა. ეკონომიკა მართა მთავრობამ და არა პარლამენტმა. ეს არის ფაქტი, ამას ვერ გავექცევით და ამ პოლიტიკურ ტვირთის ტარება პარლამენტს მოუწევს. Ახალი პოლიტიკური ცენტრის გირჩის ხელმძღვანელი ხელისუფლების ეკონომიკურ საკანონმდებლო ინიციატივებს ახსენებს. საპარლამენტო უმცირესობის წევრის განცხადებით მან უმრავლესობას 20-ზე მეტი საკანონმდებლო ინიციატივა შესთავაზა. მათ შორის იყო კანონპროექტი მიწის რეგისტრაციის შესახებ და ეკონომიკური და ფინანსური ხასიათის დანაშაულის დეკრიმინალიზაცია. არასაპარლამენტო ოპოზიციაში გამოსავალს მრავალპარტიულ პარლამენტში ხედავენ. როდესაც არის ეს პოლიტიკური მონოპოლისტი, ამ შემთხვევაში ქართული ოცნება, ადრე იყო ნაციონალური მოძრაობა, მანამდე იყო მოქალაქეთა კავშირი, სწორედ ამის გამო ხდება საზოგადოებრივი მოთხოვნების იგნორირება. ჩემი კანონპროექტები ძირითადად ყველა ეკონომიკური ხასიათის იყო, მაგრამ სამწუხაროდ უმრავლესობას ან არ ესმოდა რაზე ველაპარაკებოდი, ან თუ ესმოდათ რაზე იყო საუბარი, უბრალოდ პოლიტიკური ნება არ ქონდათ და ელოდებოდნენ სადღაც ზემოდან გადაწყვეტილებას, რომ ვიღაცას ეთქვა კიო. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე არ უარყოფს, რომ მართლმა გუნდმა რიგი ეკონომიკური საკითხები 4 წლის განმავლობაში ვერ მიიღო. ამის მიზეზად ზურაბ ტყემალაძე დარგის სირთულეს ასახელებს. ანალოგიურ პოზიციაზეა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე გია ვოლსკიც. არ შეეხება კაზინოებს, აქ რეგულაციები საკმაოდ მკაცრია, თუმცა ტურისტული ქვეყნისთვის, ბიუჯეტისთვის მნიშვნელოვანია, რომ ესეთი დაწესებულებები საქართველოში არსებობდეს, მაგრამ ექვემდებარებოდა სახელმწიფო კონტროლს. საერთოდ ეკონომიკა ისეთი დარგია და ისეთი მიმართულებაა, რომ კანონმდებლობას ძალიან ინტენსიურად ჭირდება განახლება ხოლმე და ბევრი კანონები მიღებულია, ბევრი კიდე რა თქმა უნდა დარჩა, რომელიც მოითხოვს დამუშავებას და გაგრძელებას და მუშაობას ამ თემაზე. მერვე მოწვევის პარლამენტმა მუშაობა ოფიციალურად რამდენიმე კვირის წინ დაასრულა, თუმცა მეცხრე მოწვევის პარლამენტის დაკომპლექტებამდე ძველი გუნდი რიგარეშე სესიაზე ისევ შეიკრიბება. მანამდე კი 20 ივლისს დეპუტატები ბიუროს ხდომას გამართავენ.